studiași. Ai, Sergo, europenii, ragațele, mai înscut argumentul meu, cum e, are? Acet opoziția antidasavlurbașia Danașaulebs, Helisuplebas, acet Helisupleba opoziția, ai ragați impulse, cum zunau, mati diplomatia, bei urat media, uite ce analize analitice urmare, viași la demagram, rocor picrop. Ai opoziția, am sacma și autorități, șecvnau, ce sunt partnere, și a acusta, zugadat, ai am retorica și mati urat revis balansi sa iti hreba. Primul lucru și ca obzele pe masru, mai hoes pe da pe mașia, ai razat să ha s-a întrudașen sau prop de trom. Sunt ce n-am prop de trom, ai tu ca tau cu ce-o toalirați Hteba tsudi da concentrizat ro ai mogoci te status. Amaze martlat sa se qorstvos chven strategia aghmashenebeli ese vaketeb ro kho tsudi khelisupleba qos pirdapir vambob, magram es chven gvekutmis, imto ro es ari chveni ertadeti gza tavdatsvistvis usaptkhoebistvis ganutarebistvis rusetan ertad pirispir ro ar davchet da ase shemdeg da ase shemdeg. Es khvashur zalyan kargat esmit kho chven evropel partnerebsat shertebul statebshi kho. Magram ak meore sakitkhia da absolutvat utsanxmebis andros ro chven vetqi tu ar văd cu tisini, zarei care gătarea, informirebulebi, guala perze. Han da han, instrebit, tu ar trad, rad, kit, tu ar sunda da usul, nima zeucă, pasuhia, tu zarei care gătarea, informam tom. Și ne haragat si rachnem as poziția sa, vitro, tu ar trad, ar, democratul proces, jersi, se harogul, da, tu ar trad, democratul proces, mi-am din arab, scoca naș, magram. Sartu tu amaze, ignorireba gaua, că tot, guala care gătit, scoi, arce, cail, ce sa, card zina, usta, guala pris, camunat, kvame, bitskis, detaluratician. Cobachizem, dilas ratkoa, dinarazem, șuat gasrat da umata, da, vigat sa mesele. Dar și tu ai terșit, da, gama sunt sa suina samops, iția. Iția, da, le-am cargat. Asta e rom. Da, e șoc, e rom, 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 e cartul lui Otsne Bisadmi, da, pe dabri bizina Ivanișului Sadmi, da, muc idebule, asa tot cu atari, talien, asa tot cu at nulți cu emoceamosului, negativ, anu, adriari cu ase, mi-am dorit să rău, sa-ți grăznu puc, sa ubar și hom, asa tot cu at șeni partnerii poziție, se sucă poziția, ho, șeni sa xeneru, a creat diplomatul, da, sa-i ceori să urtivir tobe, și am asa tot cu grăznu, dar aha, ce șepa se biti, tu ai meorem hridan modis, ho, negativul, tu ai scălit suplebis, rad zgag, eta, tu ai cu bizine Ivanișul, tu ai tvitongi xeneb, ho, șeni partnerii da, se șemde, ho, e, sucă, gasa gebieda, garcoțilat, ho, da, moc idebule bizhru, garcoli, gane ce ni țaris, ho, hel suplebis, mimart, magram, nu, meore, rad cum, dar ce basak, it hi roma, cargi, hel suplebaze, hazi, gada smuliv, tu ai tam șem tuhova și, magram, e harasa keteps, ho, meorem hare, an, meorem hare e bi, ho, opozițiuri, partie bis, ho, partie bis, sahid. Magram, ak ideea e că ai niște nouă momente, e hat, Grigol Tanac, ho, rodosat sau probdirom. Zogada te ha tu concentrezi de bit ham imaza. Ho, pirolici mi-a avut cu arom, acasă mart iba tarm gonia, sa cum ei cosro, an pida pir gazleu, an saif tot ar gazleu. Ho, mai uprom gonia, candidatis status culis mob. Ro, mesi cineva care cu olip irobe, bitru an ușe asule, pragat sa irobe. Nu candidatul status se irobe. Iroba de bule. Ara, acșe ele bor na irati cosro, candidatis status gazleu de tan, val de bule bom da igor. Ezga, că tu an, ide ce ta uprom zime variant irom, Gazlev Garkov Drosro, meseni și asul rog, ide irobita te ucstuie și anerți elița și ce vicribe, bite mere, ganu hilov, tu că candidatul s-a dat, se mi-a smihat, ce n-am să-și ne-au dat alebas, rogor și asul. Ho, acasă, zalem, nici nu l-au niero. Și un colt, tu-i ganu hilov, odi, am same ulis pormaci. Ho, Sakartvelo, Moldova, Ucraina. Ho, acasă, zalem, nici nu l-au ni de gzaunili ikneba, rasahis, pakete bi ikneba. Ho, tu-i Ucraina, tu-i gasagebir, Ucraina, omșia, da, pirul rigși, da. Olaze, tu ai arg iroba, sa se tu ai Ucraina, mi-i greps, mi-i torun, pactivat, romara, Ucraina și omida, matita, da, debada, asa se mte, sa tu ai sa ho, ar dat gebod. Ho, nu, Moldova, ras mi-i greps, da, asa mte, ha se ve, ak dalia, nici nu l-au ne-a imazu, tanhute, bit, ho, ro, es procese, birați, midi, sis, democrati, su, kusla, reforme, bis, arșe, surle, bada, ragat, sa ratkund, arut, hop, schel, ho, am asta, ars dat gebod, asa e tot, training candidat, obisacti, romara, es, cu adevărat, nu, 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 n
tavari dina კი მაგას ვამბობ ანუ ეს ერთი ფაქტორია მეორე ფაქტორი არის პოლიტიკური ვითარება და როგორ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას მიიღებენ მაგრამ მესამე არის კიდევ ახ ნაწილობრივ შეეხეთ თქვენ და აბსოლუტურად კიდე მინდა ერთხელ ხაზი გაუსვა ეს იქნება დამოკიდებულება ანუ ქვეყანას თვითონ ანუ თვითონ ქვეყანა ანუ ამ შემთხვევაში ხელისუფლება ხო ეხლა 3 მილიონი ადამიანი ვერ წავას არღას და რაღაცას ვერ მოითხოვს ხო ხელისუფლება რამდენად აქტიურობს ხო აი მაგალითად მოლდოვაში ჩვენ დავინახეთ რომ მისი პრეზიდენტი ხო საგარეო საქმეთა ministri, ai haru amoi gat, scuata chiar, ai gusin amoi gat, ha, mati, sadi cu un vișeuten, ha, nu ai dreșver, nașautru, așa de bolii, coșro, vigat sare la parac în Europa și sad gat vizită, thari cu un parlament și argam amoi din Romelii gat Europoli, Eurocapșeris cu agnes, Romelii gat cis prezident, premier ministru, așa cu un da, așa chem de, ha, amoi gat, chiar ni, chel suple bisacti Europa, ha, am asat cu agus nici nu al banu, sabolu, jamși, complexurat, ikne ba, ასე ვთქვათ, ბევრ ადამიანს ხვდება, ხა მე რო გავხდები პრემიერის. ის რომელი ქვეყნის პრეზიდენტ შეხვდა მისავე ქვეყანაში, არ ჩემ მოძებნა. მე მგონი ხორვატიის, ასე ვთქვათ, იქ რაცა ხორვატ კოლეგასთან შეხვდა. რომელი ევროკავშირის ქვეყნის პრეზიდენტს, რომელიც გადაწყვეტილების მიღების დროს და ამის სახელით როდის იყო პარიზში? იაპონია არ არის. არა, ისე ვამბობ რა, ანუ როდის იყო პარიზში? პირდაპირ მაშინ, როდის იყო პარიზში ბოლოს უმაღლეს დონის შეხვედრაზე, როდის იყო ბერლინში, როდის იყო ამსტერდამში, ხო? ბრიუსელში ახლა იყო. შეერთებულ შტატებში, იცი რას გვეკითხებოდნენ ის არჩილ, რომ აი ვაყანებდით ხო, ბევრი საკითხი დავაყენეთ თქვათ და აბსოლუტურად ხო იგივე პოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე, რომ ბევრ საკითხზე მსჯელობა გახსნილია, რომელზეც ადრე არც დაგელაპარაკებოდნენ, ხო, დაწყებული იყო ვაჭრობის საკითხი, თავისუფალი ვაჭრობის საკითხი, თუნდაც შეიარაღების საკითხი და ბევრი სხვა, ხო? ერთ-ერთი აი ყოველას რაც მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ ხო აი ეს რა ქვია განცვიფრება ხო გამოხატავდნენ რომ აი ბოლო 2-3 წელს განმავლობაში არავის უმაღლეს ხელისუფლების ერთ-ერთი ვიზიტები არ ყოფილა ну кай ამას ვთქვათ კოვიდს დააბრალებენ მაგრამ ხო არ ყოფილა ამაზე მუშაობა ამაზეა ის არის შესაძლებლობები ხელისუფლებამ თუ არ იმუშავა თავზე არაფერი არ დაგვეცემა ხო ხო დავაში ლიეტოვის პრეზიდენტსაც შეხვდა აგერ მაგალითად და ლიეტოვის პრეზიდენტმა ხარდაჭერა გამოხატა საქართველოს ევროპული და ჩვენ ბალტიის ქვეყნები ხარდაჭერას გვიცხადებენ მაგრამ არჩილ როდის იყო კიდევ ამბობ როდის იყო ბოლო უმაღლესი ხარისხის უმაღლესი დონის ვიზიტები ევროპის დედაქალაქებში რომლებიც წვეტენ ევროკავშირის ბეთ ამაზე გეუბნები როდის იყო ბოლოს პრემიერი ბერლინში კომუნიკაცია საერთოდ გაჩული არ არის ეგრე და ახლა ჩემი ძალიან კრიტიკული ნეგატიური ოპოზიციური დამოკიდებულების მიუხედავად რაღაცა და არ მოწონს ხოლმე რა ყველაფრის გადახაზვაც არ მოწონს გადახაზვაც არ მომ ფაქტი მითხარი როდის იყო ახლა შენ აი დამისახელე ფაქტი როდის ელაპარაკა გააჩნია მაინც არის როდის იყო ბოლოში ანუ რომ ვის დონეზე წდება ეს რომ რომელიღაცა პარლამენტარი ხო თუნდაც ჩვენაირი ხო სტრატეგია აღმაშენებლის ნაირი ვთქვათ ან გირჩის ნაირი რო ჩაბა ესეც ხო კომუნიკაცია მაგრამ ეს საკმარისია გეკითხები ასევე რომელიღაცა ქართული ოცნების დეპუტატი რომ ჩავა არ ვაკრინდებ მის მნიშვნელობას და არც მისი კოლეგის შესაბამისი პარლამენტის დეპუტატს რო და დაეკონტაქტება ეს საკმარისია პრემიერ-მინისტრი რომ უნდა ჩადიოდეს ამას შეცვლის ამას ვამბობ საკმარისობაზე ვლაპარაკობ საკმარისობა აბა დავზევ საუბრობდით ხო არსებობს ოპოზიციური წარმომადგენლები რომ პირდაპირ ამბობენ რომ არანაირი კომუნიკაცია აღარ გააჩნია და არანაირი არ ვიცი მე აქსუ არა მაგრამ ჩვენ ხო ვხედავთ არა მაია სანდუს აქტიურობას ვხედავ მისი პრემიერ მისი საგარეო საქმეთას ვხედავ და არ წასულა ეს ადამიანი არსად არის არ შეხვედრია ხო არა რა შემაინტერესებს რასაც გიჯების ასე შე ნახეთ ღარიბაშვილი რას აკეთებს ხო ფაქტი მე ხარ ოდავი მე ხარ არჩი რა მოლდოვაში ერთ-ერთი პოსტის ვიდეო რატომ არ დადის რატომ არ აწუხებს ამ ხალხს ხო ხო ეხლა ჩვენ რო ვიყოთ თქვა სტრატეგია აღმაშენებელი სხვა ოპოზიციური აქტიური ყოველ დღე გაწევი იქნებოდა რა კაი ქართულ ოცნებას ანგაჟებს როგორც ხელისუფლებას მაგრამ ოპოზიციის მიმართ აი 10-დან რამდენ ქულიან შკალას შეადარებდი ჩვენი პარტნიორების პატივისცემის ხარჯს ქართული ოპოზიციის მიმართ ოპოზიციაზე ვერ ვილაპარაკე მე შემიძლია სტრატეგია აღმაშენებელი არა შეთქვაში ჩვენთან ეს ამოფულობა გვაქვს და ძალიან კარგი არა პირდაპირ გეტყვი ჩვენს მიმართ სტრატეგია აღმაშენებელი მიმართ არის ძალიან პოზიტიური დამოკიდებულება ამას მეტყოლებს ის მაღალი დონის შეხვედრები რაც დანიშნულ ოპოზიციაზე რაც ერთი როგორ დამოკიდებულება სხვა ვილაპარაკოს თავის თავზე ხა მე რატო შეფასებაში ხო სხვასთან რომ რატო არ კონკურენტები არ არის არ ვიცი ხა მე ხო არ შევკითხვი ვარ იმაზე რა ქვია ხო მაგრამ ხო ახ
Ho, departamentul șoarce șevuket xivar, an tva senatchi romelime, senatorul sro, icit ra tva nekha girtan, ra damoqidebuleba gaqs, an romelime sva partiastan. Ho, dro ta romelime, shevekitkhav, kargi shevekitkhav. Unajebot konkretan. Ho, chuan qolis qolas, chuan dghis tsesri gvaq da is ro aris aren magali doni shekhvedrebi, is ro elchebtan mudmili komunikatsia gvaq, Bryusels shekhvedrebis ros magali doni shekhvedrebi gvaq, qela tva ert saats magirot akha pirobitat vambob, kho rats ari indikatsiebi, saats is magirot 2 saati ro ხდება შენ და ეს საკითხები მე მუდმივად რო კომუნიკაცია ეს ნიშნავს რომ ძალიან სერიოზული დამოკიდებულება ჩვენი გუნდის მიმართ სტრატეგია აღმაშენებლის მიმართ. ბოლოს ეს ვინა კითხვა, ანუ შეკითხვაზე რას აშავებს ოპოზიცია? რას აშავებს ხელისუფლება არ დავს შეკითხვა, ხო მე მგონი ლოგიკურია, იმიტომ რომ ვიცით. ვხედავთ, მსჯელობთ, ვადგენ თვალყურს. Რას აშავებს ოპოზიცია და აი სად აშავებს ოპოზიცია? აი მე მაქვს ჩემი შეხედულებები რომ ოპოზიცია și rata რაღაც გარკვეულ წარმომადგენლები აშავებენ გადაჭარბებულ შეფასებაში დემაგოგიაში კორიდორებში რას აკეთებენ არ ვიცი ჰოლში მაგრამ აი რაღაცეებში მაქვს ეს რომ ოპოზიციაც თავის თავის რეკრუტს ვერ ახდენს და ასე შემდეგ და ბევრი ფაქტორი აი შენ სად რას ფიქრობ tu შეუცდომელი ყავს ოპოზიცია მე რას ვაშავებ შენ რას აშავებო ფაქტიურად აი კითხა შენ რას აშავებ აი მე რას ვაშავებ რა მითხარი ara შეიძლება მე საერთოდ ეს შეკითხვა ახლა რო ყველა პარტიის წარმომადგენლის თქონდეს საშუალება აქ რო ისხდნენ და მე ეს ახაც მოდი შეიძლება დავიწყებ რა სერგოს იმას მე ეს ხარია ბაშოს დავიცე უცნაურად ე წამოედგინე სხვა სფეროს რო გადავხედოთ ეკონომიკა ხო რამდენი შესაძლებლობა გვაქვს შეიძლება ბევრად უფრო სწრაფად ვითარდებოდეთ პრივატიზაცია შეიძლება გავაკეთოთ მართლა შეიძლება გამდიდრებულიყავით ამ 10 წლიან პერიოდში მაგრამ რა გვაქვს რა 60%-იან ჭაობში ვართ რაია 3-4% რაღაცა ვითომ ვიზდებით და ვითომ არ ვიზდებით და ხან ცოტა უფრო მეტი ხან ცოტა ნაკლები და რო გადახედო აი ქოცობა რო თქვა ცუდი ხო შეიძლება კარგი კონტაქტი თქვა რა უბრალოდ ქოცობას კარგი კონტაქტი ну а როგორც ქოცე არა ქოცებიდან აცებია უბრალოდ ახ შეიძლება ჩოვლებო დილაპარაკოთ აი თვითონ ვიღაცამ თავის თავზე ესე თქვას მაგრამ აი ცუდი კონტაქტით რო თქვა აი ეს არის ეს ჭაობი რაღაც აი ეს კოსროდ გამოვიდათ რაღაც აი ნუ ოკეი წინ წავედით მაგრამ აი სამაყო არაფერი არ გაქვს უკან არ წასულ ხარ მაგრამ აი სიკტილის წინ რო კითხავ შვილიშვილი ბაბუ რა გააკეთეო აი ვერაფერს ვერ ეტყვი რა აი არაფერი არ გააკეთე რა მე მოვკვდიო ხო რა აი იგივე წამიგე რომ ასე თუ მოქმედებ ხო საგარეო პოლიტიკაში იგივე იქნება ეხა სერგო ამას ამბობა გეგონება ამას ჩავარდნავ და მე ამას ხედავ რომ აი ესენი ხო სუასე იქცევიან უბრალოდ რა მინდა იცი საინტერესო აი თქვენი და ეს ზოგადად აი თუ კანდიდატის სტატუსი ინფორმაცია არ მივიღეთ როგორშიც გვინდა ეს იქნება ხელისუფლების ბრალი ასე აფარტებით ცხადი და თუ მივიღეთ ხელისუფლების გამო იქნება ნუ დაგროვებულით კი თქვა უნდა ასე გამოიჩინა დაგრო ანუ აქ როგორი მომენტია თუ ვამბობთ რომ ხელისუფლების ფაქტორი იმდენად განსაზღვრელია რომ თუ არ მოგწეს ხელისუფლების ბრალია მაშინ გამოდის რომ ხელისუფლების ფაქტორი იმდენად მნიშვნელოვანია რომ მოგწეს ხელისუფლების რაღაც რა ფაქტორი გადაწონის გადაწყვეტილების რო საათ შენ რაღაც 80%-იანი ალბათობა გვაქვს რომ მოიგო მაგრამ ისეთი გიჟობა გააკეთე რომ მაინც წააგო ხო წაგება შენი ბრალი იქნება მაგრამ ის რომ მოიგო მათ შორის ჩემი დამსახურება იქნება რომ ასეთ თამაშიც თქვა ჩაგათრიე ხო და ეხა უკრაინამ შექმნა გარემო, სადაც ეს შანსი გაგვიშდა. ეხა უკრაინის დამსახურებაზე ეს მაგრამ შექმნა ეგ თავისი რეალობის გამო. შეაფასე, მაგრამ საბოლოო ჯამში ეხა ეს შანსი ხო თქვენ ხელისუფლების დამსახურება არის. ეხლა ბევრი რაღაც რაც ეხლა ნაცემა შეიძლება სული ლეგიტიმურობით რაღაცა თავისთავად მიაწეროს, რომ ჩვენც რაღაც გავაკეთეთ ამისთვის. ამიტომ რაღაც დაგროვილი შედეგი ბუნებრივია ხელისუფლების დამსახურება რაღაცნაირად ამ მომენტში პასუხისგებელი აღმოჩნდა, მაგრამ ნუ ამ სიტუაციაში კიდე დამატებითი ზალისხმევა უნდა გაწიო რომ ჩააგდო ეს ამბავი. ამიტომ თუ ეს ჩააგდეს, არანაირი გამართება არ ექნება. იყო ასეთი დისკურსებიც, რომ ხელისუფლება ყველანაირად ცდილობს მიზანი მართულად დაშორდეს ამ პროცესს, რომ კანდიდატის სტატუსი არ მევიღოთ, იმიტომ რომ პუტინმა ასე დაუმესიჯა. არა, არა, ამჯერა ქართლოსნების სამუშაოს დიდი ნაწილი პროდასალური. Убрал то арасебосов ჩვენ აი ეს რაღაც პრიმიტიული нараტივი რომ ესენი რუსები არიან ან თუდას ქოსები нараტივი ნაციებზე რომ ესენი მოღალატეები არიან მე გგონი ეს არა ანერ კრიტიკას არ უძლებს ფასნა მაგ ცოტა ხო აი წამოიგინე რომ ჩენი ზიარებ თეზის რუსული ოცნება მე ვიზიარებ თეზის ანტიქართული ანტიდემოკრატიული ოცნება ამას ვიზიარებ ხო მაგრამ მე ცოტა სხვა ახსნა მაქვს ამაზე იმიტომ რომ ბუნებრივად არ აწყობს ქართულ ოცნებას
იგივე დასავლეთთან დაახლოება, რატო? იმიტომ რომ რეფორმა უნდა ჩაატაროს, იმიტომ რომ მაშინ თუ ეს ყველაფერი გამოიწვია, ამ ანტიფცელისტეთი ამ კონდა სხვაშორის მაგ პათოსი მეც მქონდა. ხო, საქართველოს ხელისუფლებას, ამიტომ ის სწავლა ინგლისურად, რომელიც ხელისუფლებას არ დააგავს. თუმცა ახლანდელი პოლიტიკური გადანაწილებით ხელისუფლებას უცნებას შეჯერეთ, არანაირი რისკი არ აქვს, რომ აი, ნახოთ, რას ამბობს ერგო არ აწყობს. აი, მაგალითად რო გადახედო ასე გენდერული კვოტების ამბავი, მოხრავლის უფლების დაცვის ამბავი, კანონები როგორ სიჩქარი და ენთუზიაზმით მიიღეს. იცი რომ აი აბა ვინ ხართ მე მახსოვს იაგომ წინამძღისა და პაპუაშვილებზე და ვინ იყო და იაგოსთან იაგოს სერიოზია რომ აი ვინ გამედაო ანუ ევროინტეგრაციის წინამდეგო აი რაღაც ეს ხო და ანუ წარმოიდგინე რომ აი რა არის ისეთი რეფორმა რაც ზოგადად არ აწყოს. მე გარდემის ეხა ვერ გამორიცხარო, შეიძლება რუსების აგენტები იყვნენ ყველა და ასე შემდეგ, მაგრამ თეორიად რო გადახედა, რუსების აგენტებს ვერსად ვერ გამორიცხარ. ხო, ვერ გამორიცხარ. ანუ ეს ხო ვერ გამორიცხვადი ალტერნატივა, მაგრამ სხვანაირად გადახედე. წარმოიდგინე რომ ადამიანებს, აი რატომ გვაქვს ეს ჭაობი ეკონომიკური? ხო, იმიტომ რომ პრეტენზია რა აქვს რაღაც, რომ აი რაღაც ვიქნებით განვითარებული ქვეყანა, რაღაც წამყვანი ვიქნებით რაღაცაში და ასე შემდეგ. და ესეთი ზოგადად სოფხედელობა, ეს ხო აი ჩვეულებრივი სოფხედელობა, აი საბჭოთა საქართველოში ვინ ცხოვრობდა ადამიანი, ხო, რაღაც აგერ მოსკოვია, დიდი რაღაც. ხალე ალბათ დებატებზე დისკურსი გვექნება, რა, ვინ არის ანტიდასავლელი. ხო, აი წარმოგინე, ეს ადამიანი. მე ხო და შეკითხო, ვინ არის დამნაშავე. მე ხალე თავარი პათოსი იქნება, არა თემატიკა, არამედ ალბათ. ხო, ხო, ძალიან მნიშვნელოვანია, წლებიად ეს დისკუსია არ ყოფილა პარლამენტში, დებატები და ხო, და აღნიშნეთ, რომ ეს ინიციატივა სტრატეგია მოშენებელს ქონდა და ძალიან კარგია. ხო, ჩვენ ნახოთ ალფასეთ ხოლმე. ხო და წარმოგიდგენ რომ იდეურად, მენტალურად შეიძლება ისეთი წარმოდგენები აქვთ, რომელიც უბრალოდ ჩვენ რო ასე შორიდან გადავხედოთ, შეიძლება პროსულს დავინახოთ. პროსობა დავინახოთ ქმედებებში, რომ აი, რა ვიცი, არ უნდა ეს რაღაც კონკურენტული პარლამენტი, იმიტომ რომ აი არ წარმოდგინეთ ამ კონკურენტულში რა გააკეთო. უფრო მარტივია, რომ იერარქია გაქვს. ეს იერარქიულობა ხო პროსობა თავისი იდეა. შეიძლება ამ იერარქიაში თითო ადამიანს რო გადახედო, აღმოჩნდეს რომ ეს ადამიანი რუსებს ვერ იტანს, რა ვიცი, რუსებს ებრძვის რაღაც, მაგრამ თავისი ქმედებით რაზე საბოლოოდ შეაკეთებს. ქმნის პოლიტიკურ სისტემას, რომელიც უფრო პროსულია ვიდრე პროდასავლური. ასე რომ გაარჩიო ნაბიჯნაბიჯ გამოვარო. ნაბიჯნაბიჯ გაარჩიო, შეიძლება შედეგების მიხედვით პროდასავლელი ადამიანები ცანუ მე პოლიტიკურ სპექტრში ამბობ ძალიან ცოტა ერთი ხელი ყვებს. ხო, ამაშია პრობლემა. სტანდარტებს მიყვებით. გასაგებია. დიდი მადლობა, მოკლედ ხვალე კაი გასართობი გვექნება, ფიქრობ, ხვალე თერი არ მაქვს, ზეგ მაქვს, მაგრამ ხვალ მედია გაიხარებს. მე ასეთი განცდა მაქვს, თან ჩვენ მედიას დიდად საინტერესო თემები არ გვიზიდავს, მაგრამ ესეთი ზედაპირული დემაგოგია პირდაპირ ჩვენთვის საკენკია ხოლმე საოცარი და ხვალე მაქსიმალურად გავგა. კიდევ არ დაგეთანხმები, დებატი არ არის დემაგოგია, ეს არის საპარლამენტო. დებატი არ არის დემაგოგია, მე თეზისი არ მითხავს, მე თქვი, ჩვენი პოლიტიკური სუბიექტების დებატები არ არის დებატები, არამედ დემაგოგია. ამ თეზისზე ვერ გამიწევთ სათანადო. არა, მაგაზაც, არა, მაგაზაც შეგეწინააღმდეგები. სანამ ესე, არა, მე დასერგო ზანდიხანი ასეთ განსხვავებული პოზიციები აქვს. სანამ ესეთი დამოკიდებულება გვექნება, რომ იქ შარმშელის დოკუმენტი რაღაცა სახალისო რაღაც წერია დავდოთ გვერდზე დებატი ის არის პოლიტიკური კლასი ესე იყო ჩვენ თვითონვე დავასის მნიშვნელობა დავაკნინებს პოლიტიკური კლასის როლს დოკუმენტების როლს თანხმობის თავად თლიანობა შარმშელის დოკუმენტის ფასის დაწევა სასულოდ უბრალოდ ცალკეული კომპონენტი მართლა სამოყვარულო ტექსტები იყო იმიტომ რომ გეტყვი ჩემი ვერსია ახლა ამტკიცებას ვერ დავიწყებ რომ აი შარმშელმა რო დაინახა აი ეს რაღაცა გაუგონარი აკეთამხარე, გაუგონარი აკეთამხარე, რომელსაც რაშვაშია ევროპა ასიანდეც ვერ გაჭავთ თქვენ ხელისუფლებიან ოპოზიციან, რაღაცა ჩავწერო რომ აკეთ ხელისუფლება შემოვიტყო, აკეთ ოპოზიცია შემოვიტყო, რაღაცა გონივრული თანაკვეთა მოეწია. თორე შარმიშელი ნეტა ქონოდა მე არ მაქვს ამის რესურსი, მაგრამ ქონოდა საშუალება შარმიშელთან გულწრფელი საუბრის, რას მეტყოდა იმ ხარეებზე, ვისთანაც საქმე ქონდა. ჩესტერს კარგია რო საკუთარაზეც აღმოჩნდა ადამიანი და ასე არ გაგეხსნება. ხო, აი ტელეპათის უნარიც არ მაქვს, რომ გაუმეცნო, მაგრამ პროგნოზირება შემიძლია მისადგილოს. ხო, მაგრამ ალბათ არ ეს მედია ახლა შეიძლება მედიის წარმომადგენელს ისე გეუბნება, რომ ეს გადავაცილებ კიდეც რაღაცების როლის, ხო, არ არის ეს აწარმოება, მაგრამ არის კარგული დეტალები, რომელიც იმის გამო ერთი ოცხოლი კოლეგამ ყავდა და ერთხელ მოდის ახლა პოლიტიკაში მეც მოიაზრებ თავს, სამრაც მოიაზრებს, ახლა რო გვეუბნები რომ ზედაპირული ის არის რაღაცა, ხო? რა თქმა უნდა, გაიშეგე წინააღმდეგ. შეიძლება რა პრობლემა ბაზარი არა, მაგრამ ერთი ოცხოლი კოლეგამ ყავდა და ერთხელ აღშფოთებული მოდის, რომ ერთმა უსტუდენტმა ისე ხუთი გულის მომატება მთხოვაო და მისთვის იყო გაუგებარი, ანუ უბრალოდ ვერ მიხვდა ეს რას გულისმობს, აი ხუთი ქულა მომიმატე და
Nu e că mai este visuara cu ea. Ce am sama mulu interese, vii mă gustam. Da sa lorșesc la acest moment, mă mațu aim cu cita. Rasla bara cu otmetki, gavioțe. Gavioțe, rasla bara, gitiare pe rigam, gheat, cu tipul ăsta, mi-ar mă mis minut, hutmeti, ozda, hutmeti, ozda, hutmeti, ozda, hutmeti, colis mă mate, bazat, hune, bicies mis. Anu, atâmi, tu scoare gata gaugebari, da. Asta e o gaugebari, ce mi-a zrit? Charles Michel Satuis, il s-a arătat să detalieze, machoiz, parlamentul și așa spune, s-ar tot motivi, că dacă au găbe, rasniș, nu, s-ar da mi-a nebă, mi-a zis, harda ce e, mi tu metezi, ca albe buli tu igo, arce un nebi, isho, asmagat ge cutno da ismandat, iar, și el bada dacă am arătat mi-a zis, isho, n-am dulă ge cutno da, ce mi-a zis, vezi, suliat ga au găbe, ricnem, da, am politicul, clastan, utier, toba, imitorom, da, hlo, mi-a zis, tiramis. Textul mi-a spus, mi-a mulțumit, dar rog, simt ce colega sa, mi-am lavarat obra standarde, mi-am uitat, că el spune, stau și stau, dar s-a poziția, stori și orice, ba, verți, au ide. Ți-a lăsat din matul ăsta, mă rog, s-a tuis. A doua șansă. Qual carg, s-a tuis. A doua șansă, au barze, da, am patit. Are, arce, da, dacă da, nahe, eteri, da, mi-a spus. Da, qual carg, cartoba, chiar dacă arg s-a interesat. Păi, isa, tagzlia, cartoba, cartoba, da. Bartalia. Cunoașteți așa ceva? Ce încăver tobit? Alexandre, la cui aș fi lida. Sergio Cichladze, iunen ce am știut mai bine, ce mi s-a interesat da. S-a bătut să se mădă mie nebise reclamă, ce știm de că bata Zakare își fi lichagurtă, Grigore Bakidzis Universitetis profesori, ramdeni metzuci, s-a reclamă, ce știm de că șeuhtă bine.